ძალიან კარგი, ჩემთვის ძალიან სამაყოა და მე ძალიან მიხარია, რომ ამ თემას შემიძლია თქვენ ეთერში ვისაუბრო ესე საჯაროდ. მოკლედ, ჩვენი თემა არის, რომ კომპანიას ვუკეთებთ ფინანსურ ანალიზს და ხდება ამისი წარდგენა და პრეზენტაბელურება, ასე ვთქვათ. რას წარმოადგენს ჩვენი ახალი ონლაინ პლატფორმა? ჩვენი საიტიდან ჩვენივე კლიენტები გადადიან თავისი იუზერით და პაროლით, ლოგინდებიან, ასე ვთქვათ, ცოტა ისეთ ახალ ტერმინებს ვიხმარ. ზუსტად თავიანთ ასე ვთქვათ გვერდზე. მათ გვერდზე ხვდებათ უკვე ჩვენ მიერ ჩატარებული ფინანსური ანალიზის ძალიან კარგი გრაფიკული ვერსია. გრაფიკები, სხვადასხვა ქარდები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი კლიენტი შედის თავის გვერდზე და ნახულობს განახლებულ ფინანსურ ინფორმაციას თავისი რეკომენდაციებით, რჩევებით, კომენტარებით და ასე შემდეგ. იქ ასევე ხდება სასარგებლო ბმულები, ეგრეთ წოდებული ლინკები, სადაც იქ გადადის და სხვადასხვა ინფორმაციას ნახულობს. ასევე იქ ხდება ჩვენ მიერ ჩატარებული ფინანსური ანალიზის შედეგი, ფინანსური მოდელი და პრეზენტაცია და ასევე ბაზრის ანალიზები. ანუ კონკურენტებთან შედარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე. ასევე მაგალითად ის კოვენანტები, რაც ბანკმა დაუწესა ამ კომპანიას და აინტერესებს იცავს თუ არა. მოკლედ, ეს არის ისეთი პლატფორმა, სადაც სრულ ფინანსურ სურათს ხედავს ძალიან მარტივად და სწრაფად უკვე კომპანიის მენეჯმენტი და იღებს შესაბამისად ძალიან სწრაფად გადაწყვეტილებებს. და რაც თავარია ხედავს არა მხოლოდ რაღაცა მიკროსამყაროში, რაც ეხება მხოლოდ თვითონ და თავის კომპანიას, არამედ ზოგადად. ანუ შედარების კუთხით, ჩვენი კუთხით ჩვენთვის ძალიან ეფექტურია იმ მხრივ, რომ აი ზუსტად რო ვთქვი, რომ ყოველ წუთს რეკვები და პრეზენტაციები და რჩევები და შემდეგ გადავიდა ონლაინ პლატფორმაზე. ანუ იქ გვინდა რომ გადავიყვანოთ ეს კლიენტები მაქსიმალურად, რომ რაღაც მაინტერესებს ხო კომპანიაზე, შევდივარ და ვნახულობ. და ნუ სამომავლოდ გვინდა ამ პლატფორმის განვითარება იმ კუთხით, რომ ზუსტად AI და ხელოვნური ინტელექტის თემები გვინდა რომ ჩაშენდეს. ამის საბოლოო შედეგი, რო ვთქვათ, არის რომ მე უნდა მყავდეს როგორც კლიენტს და კომპანიას ონლაინ ფინანსური მენეჯერი და დირექტორი. ანუ აი აქ უნდა ვხედავდე ჩემი კომპანიის სურათს და შესაბამისად ვიღებდე სწორ გადაწყვეტილებებს ფინანსური ინფორმაციის საფუძველზე. კი ბატონო. კიდევ გვინდა სიახლეების მოსმენა, რაც დაგროვდა ამ პერიოდის განმავლობაში და ამის პრეზენტაცია და ასევე ძალიან საინტერესოა, მე როგორც აღვნიშნე დასაწყისში ეს თქვენს ასევე ახალ ვებსაიტზე, რომელიც არის სიახლე, გაქვთ ესე ვთქვათ, მკაფიოდ ხაზგასმული, რომ მათ შორის ბანკებთან და ინვესტორებთან ურთიერთობა და ეს ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილია. მოდი ბანკებით დავიწყოთ. თქვენი როგორც Affinwise-ის როლი ამ შემთხვევაში არის როგორც მედიატორი, თუ მათ შორის სტრატეგიული მრჩეველი ამ საბანკო ურთიერთობებში. იმდენად კარგად ჩამოაყალიბებია, რომ ორივე იყოს მოკლედ. ხო, ჩვენ ვართ როგორც ასე ვთქვათ, შუამავლები, რომ ვაკავშირებთ კიდევაც, იმიტომ რომ გვაქვს კონტაქტები ბანკებთან და ვაკავშირებთ კლიენტს სხვადასხვა ბანკებთან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ბანკისგან კონდეს შეთავაზება და შემდეგ უკვე რაღაც როგორც ტენდერი გამოაცხადო და არჩიო, ასე ვთქვათ, შენთვის ყველაზე ხელსაყრელი პირობები. ასევე კლიენტისთვის მნიშვნელოვანია, რომ კონსულტანტი ყავდეს, ვინც დაეხმარება, რა ინფორმაცია მიაწოდოს ბანკს, როგორ ესაუბროს, რა ტერმინოლოგიით და ბანკიც რო ესაუბრება რაღაცას, სწორად გაიგოს. ასე ვთქვათ, ორივე როლს ვასრულებთ, ძალიან კარგად ჩამოაყალიბე შენ და რაც უფრო დრო გადის, ხვდებით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს. აი, ერთ-ერთი ჩვენი საქმიანობის ნახევარი სწორედ მოცული არის აი ამ თემით. ძალიან საკვანძო თემა ბანკებთან, ჯანსაღი ურთიერთობა და მათ შორის ჩვენი ონლაინ პლატფორმა სწორედ შევქმნით იმის გამო, რომ ბანკებთან ურთიერთობაში კლიენტს დაეხმაროთ. ანუ პირდაპირ აძლევს თავის, ასე ვთქვათ, იუზერს და პაროლს, ბანკი შედის, ყველანაირ ინფორმაციას იქ ნახულობს და აი ეს რაღაცა მეილების გაგზავნა, კითხვები, პასუხები, რომელიც სტანდარტულად შეიძლება რამდენიმე თვეც კი გაიწელოს, უკვე აი ეს არასასიამოვნო რგოლი ვარდება ურთიერთობაში და ურთიერთობა ხდება უფრო საინტერესო და პროდუქტიული და მარტივი, რაც თავია. გადავიდეთ ახლა ინვესტორებთან ურთიერთობაზე, მათ შორის დარწმუნებული ვარ მოიაზრება უცხოელი ინვესტორები და არა მხოლოდ ადგილობრივებთან საპარტნიორო კავშირი. ამ შემთხვევაში რა არის თქვენი როლი და როგორ ეხმარებით, რომ ბიზნესისთვის, კომპანიისთვის, მათ შორის მცირე ბიზნესისთვისაც, რომელსაც შეიძლება რაღაცა მსხვილ ინვესტორებთან ჯერ არ ქონდეს ეს საპარტნიორო ურთიერთობის გამოცდილება, როგორ ეხმარებით, რომ რაღაცა ინვესტორის ენა გაიგოს და მათთან ისეთ ურთიერთობას ჩაეყაროს საფუძველი, რომელიც შემდეგ უკვე
რიცხვებში გამყარებული შედეგებით გამოიხატება და ის გრძელვადიან მათ შორის საპარტნიორო კავშირს დაედება საფუძველი. ბოლო პერიოდში ჩავერთეთ აქტიურად ფულადი სახსრების მოზიდვის კუთხით, იმიტომ რომ როდესაც ახალი ბიზნესია, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტორი მოიზიდოს და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ფულადი სახსრები მოიძიოს ბაზარზე. აქ ამ კუთხით მოცდ ფრთხილად შევედით, თუმცა კი ვნახე, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის და შესაბამისად ჩავერთეთ აქტიურად. ძალიან მნიშვნელოვანია იცოდე ინვესტორთან სასაუბრო ენა, იმიტომ რომ ყველა ინვესტორს, მათ შორის ეროვნების მიხედვითაც, ეთნიკურობის მიხედვითაც კი ძალიან მნიშვნელოვანია ვის რა ინფორმაცია და როგორ მიაწოდო, რომ მან სწორად და სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება თანხის ინვესტირებაზე. შესაბამისად, ხო, ენა რო ვახსენე, პრინციპში მე მგონი ყველას კიდე ცალკე ინდივიდუალური ენა. არა მარტო ეს ენა, რაც არის ენა, არამედ აი ეთნიკურობიდან გამომდინარე, მას აქვს კონკრეტული ხასიათი და აი იმ ხასიათის მიხედვით ითხოვს ფინანსური ინფორმაციის მიწოდებასაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, პრეზენტაციას რო ვაკეთებთ, თითოეული ინვესტორისთვის ცალ-ცალკე ვაკორექტირებთ მე, იმიტომ რომ კონკრეტულ ინვესტორს სჭირდება თავისი ინფორმაცია. ამ კუთხით ვართ აქტიურად ძალიან როგორც ქართულ ბაზარზე, ისე არაქართულ ბაზარზე გავედით, ასე ვთქვათ და დიდი იმედი მაქვს, რომ მალე უკვე აქტიურ შედეგებს დავდებთ, რაც შეგვიძლია შემდეგ თქვენთან უკვე რა ბაზარზეა საუბარი ამაზე? ანუ კერძო ინვესტორები, ვისაც ფულის ჩადება უნდა როგორც აზიიდან, ასევე დასავლეთიდან. ესე იგი კონტინენტური ზღვარიც წაშალა ფინვაისმა ამასობაში აგერ ამერიკაში კომპანიას უწევთ ფინანსურ კონსულტაციას, ინვესტორებს კონტაქტებით ორ კონტინენტზე და ძალიან გვინდა რომ თანხების მოზიდვა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში, რომ მაქსიმალურად ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის ბიზნესი განვითარდეს და გაიზარდოს. ინტერესი მაინც რა ინდუსტრიებისგან არის? თუ ესეც დივერსიფიცირებულია. ხო, ანუ ისევ და ისევ კომპანიის ჭრილში არის ძალიან დივერსიფიცირებული, მაგრამ ჩემი პირად ჭრილში ისევ რჩება ნომერ პირველ პრიორიტეტად ენერგეტიკის დარგი ახლა. არ ღალატობ არ ვღალატობ, ახლა გვაქვს მოლაპარაკებები და იმედია გავალთ ბოლოში ერთ-ერთი სადგური არ დავასახელებ რა ტიპის სადგური, რა ტიპის სადგურია, ეს არის ელექტროსადგური. და რა ტიპის სადგურია, არ ვიტყვი საკმაოდ მსხვილი სადგური დაახლოებით 80 მეგავატი და სავარაუდოდ აი პროექტში ვიქნებით თავიდან ბოლომდე ჩართული როგორც აშენების, ისე მუშაობის და იმედი არის მოკლედ რომ კიდევ ერთი დიდი სადგური შეემატება ძალიან სჭირდება ქვეყანას ენერგოდამოუკიდებლობა, ენერგოუსაფრთხოება, რაც პირდაპირ ნიშნავს, ასე ვთქვათ, ჩვენს დამოუკიდებლობას. იმ ბაზარზე, რომელიც არ უნდა ვიყოთ დამოუკიდებლები, მათ შორის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი წილით. და ანა მოკლედ მინდა რომ შევაჯამოთ, რომ ბევრი აღარ გვაქვს ის გეგმები, რასაც ახლა აპირებთ, უკვე სხვა ეტაპზე გადადის კომპანია და ცხადია რომ ამბიციებიც და მასშტაბიც უფრო იზრდება განვითარების. გეგმები გვაქვს ამბიციური, ისევ და ისევ გვინდა რომ გუნდი გაიზარდოს ჩვენი საქმიანობის მასშტაბებიც. უბრალოდ ერთი მინდა ვთქვა პრინციპში ბოლოს, რომ დღეს იმდანად ცვალებადი გარემო აღნიშნეთ კიდევაც ჩვენ საუბარში, რომ ძალიან რთულია განსაზღვრო რაღაცა 2-3 წლის გეგმები და დაალაგო და წაყვე ამას. მე ვფიქრობ ხოლმე რომ მნიშვნელოვანია ბიზნეს ესმოდეს რა არის მისი მისია და მიზანი და აკორექტიროს თავისი ტაქტიკა გეგმები მაგის მიხედვით, ასე ვთქვათ. ჩვენი მისია და მიზანი არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ქართულ ბიზნესს, აი ის ცოდნა და ის გამოცდილება, რაც გვაქვს ჩვენ გავუზიაროთ მაქსიმალურად ხელსაყრელ ფასებში, რომ ბიზნესი განვითარდეს, იშოვოს, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად დიდი მოგება, რომ უზრუნველყოს კეთილდღეობა როგორც კომპანიის შიგნით, ასევე კომპანიის გარეთაც. ბევრი გადასახადების გადახდით შესაბამისად. რა საკვირველია და საბოლოოდ ეს ისახება კონტრიბუცია ერთობლივი ბიუჯეტში, რომელთაც ისევ ხო, ქვეყნის ეკონომიკას აქვს არგება. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ანა, წარმატება მინდა გისურვოთ თქვენ და მთელ აფინვაისის გურდს, რომელიც ასევე მზარდია და ნელ-ნელა ახალ-ახალი ადამიანებიც გემატებიან და ბევრი საინტერესო პროექტი აუცილებლად თქვენს ანგარიშზე. ძალიან დიდი მადლობა ლიკ. ანა ბალესიაშვილი აფინვაისის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.